ყვარელში იურიდიული დახმარების სამსახურის საკონსულტაციო ცენტრი გაიხსნა. შედეგად მუნიციპალიტეტის მცხოვრებლებისათვის უფრო ხელმისაწვდომი გახდა უფასო სამართლებრივი დახმარება, რადგან მანამდე ადგილობრივ მოსახლეობას იურიდიული კონსულტაციისა თუ სხვა სახის მომსახურების მისაღებად თელავის იურიდიული დახმარების ბიუროში წასვლა უწევდათ. საკონსულტაციო ცენტრში შესაძლებელია იურიდიული კონსულტაციის მიღება ნებისმიერი პირისთვის, ისეთ ნებისმიერ საკითხზე, მათ შორის მიწის რეგისტრაცია, მემკვიდრეობა, საბანკო სესხები, სამეზობლო და საოჯახო დავები, ჯარიმები და ასე შემდეგ. ყვარლის საკონსულტაციო ცენტრის გახსნის შემდეგ იურიდიული დახმარების სამსახურის დირექტორი რადგან კუპრაშვილი მუნიციპალიტეტის სოფლების რწმუნებულებს, საკრებულოს წევრებსა და ადმინისტრაციის თანამშრომლებს შეხვდა და საქართველოში მოქმედი უფასო სამართლებრივი სისტემისა და იურიდიული დახმარების სამსახურის მოქმედი სერვისების შესახებ ვრცელი ინფორმაცია მიაწოდა. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი სამსახურის წარმომადგენლობა ამ რეგიონში იყოს წარმოდგენილი, რათა ადგილობრივ მოსახლეობას ჰქონდეს ხელმისაწვდომი ყველა ის სერვისი, რაც იურიდიული დახმარების სამსახურს აქვს და ამავდროულად ჩართულები იყვნენ იმ უნიშნულოვანეს პროექტებში, რასაც მიმდინარე პროცესში ახორციელებს იურიდიული დახმარების სამსახური. ნიშნადობრივია ასევე ილია ჭავჭავაძის სახმუზეუმიდან ადამიანის უფლებების დაცვაზე, ესე ვთქვათ, გვესაუბრა აი ზუსტად ამ ადგილას. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ყვარლის რაიონში იურიდიული დახმარების სამსახურის ცენტრი არსებობს და იფუნქციონირებს. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ კონსულტაცია არის სრულიად უფასო, დახმარება არის სრულიად უფასო. მე ეს ვთქვი და კიდევ ახალ გავიმეორებ, ბევრი ჩვენზე უფრო ძლიერი სახელმწიფო ეკონომიკურად ვერ ახერხებს იმას, რომ საკუთარი მოქალაქეებისთვის შეძლოს და იურიდიული დახმარება უფასოდ შეთავაზოს, რაც ამ შემთხვევაში გახდა შესაძლებელი. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა იურიდიული დახმარების სამსახურს, ძალიან დიდი მადლობა მის ოფისს და მის თანამშრომლებს. ბევრს არა აქვს იმის საშუალება, რომ დაიქირაოს ფასიანი ადვოკატი, მიმართონ ისეთ დაწესებულებებს, სადაც არის გადასახდელი ელემენტარულად რაღაც თანხა, და ეს სრულიად უფასოდ მოემსახურებათ მათ და გაარკვევთ იმ საჭირო საკითხებში, რაც მათ დღეს აინტერესებს. მაქსიმალურად ჩართულია ყვალის მუნიციპალიტეტი იმისთვის, რომ კომფორტული გახდეს ამ ორგანიზაციისათვის თანაცხოვრება ამ რაიონში, ყოველდღიური საჭიროება, რაც შეიძლება იყოს აბსოლუტურად ყველაფერში. თანამშრომლობთ, ურთიერთობთ, კომუნიკაცია გვაქვს და აღსანიშნავია ის, რომ ჩვენთვის არის და ჩვენი მოსახლეობისთვის ყველაზე კარგი და აუცილებელი აი ამ ორგანიზაციის იურიდიული საკონსულტაციო ცენტრის არსებობა.